გამარჯობა. თბილისის საქალაქო სასამართლო აკეთებს განცხადებას 2012 წლის 31 ოქტომბერს ამავე სასამართლოში მომხდარი ინციდენტის შესახებ. 31 ოქტომბერს თბილისის საქალაქო სასამართლოს ცნობაზე დასწრების მიზნით ნასვამ მდგომარეობაში მყოფი სტუდენტი ვლადიმერ არევაძე ეწვია. სასამართლოს ცენტრალურ შესასვლელთან მანდატურებმა მოქალაქე არევაძე სასამართლოს შინაგანაწესით გაწერილი უსაფრთხოების ნორმების გათვალისწინებით შემოწმების გავლა და პირადობის დამადასტურებელი მოწმობის წარდგენა მოსთხოვეს, რაზეც ამ უკანასკნელმა უარი განაცხადა. არაერთგის მოწოდების მიუხედავად ვლადიმერ არევაძე არ დაემორჩილა მანდატურის კანონიერ მოთხოვნას და ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით მანდატურებმა მოქალაქეს დაატოვებინეს სასამართლოს შენობა. საქმის გამხილველი მოსამართლის ნებართვით მოქალაქე ვლადიმერ არევაძე დაშვებული იქნა სასამართლო პროცესზე და გაემართა სხდომის დარბაზისკენ, სადაც მას უნდა გაევლო შემოწმება და ჩაებარებინა ტელეფონი. თუმცა მოქალაქე ამჯერადაც არ დაემორჩილა მანდატურის კანონიერ მოთხოვნას და ფიზიკური წინააღმდეგობა გაუწია. ამასთანავე სიტყვიერად შეურაცხყოფდა მანდატურებსა და სასამართლოს, რაც დასტურდება თვით მხილველთა ჩვენებებით. ჩადენილი ქმედების გათვალისწინებით მანდატურებმა მიმართეს კანონით გათვალისწინებულ პროცედურას და მიუხედავად ფიზიკური წინააღმდეგობისა დააკავეს მოქალაქე და გამოიძახეს საპატრულო პოლიცია მისი ალკოჰოლური თრობის შემოწმების მიზნით. ალკოტესტის მონაცემები დადასტურდა, რომ მოქალაქე ვლადიმერ არევაძე იმყოფებოდა ნასვამ მდგომარეობაში. თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის განკარგულებით ვლადიმერ არევაძე სასამართლოში წესრიგის დარღვევისთვის დაჯარიმდა 200 ლარით. აღნიშნული განკარგულება არ საჩივდება. ყოველივე ზემოაღნიშნულიდან გამომდინარე, სასამართლო მიმართავს საზოგადოებას, რათა მათ თავი შეიკავონ ღირსებისა და საქმიანი რეპუტაციის შემლახველი განცხადებებისგან, რათა თავიდან იქნეს აცილებული კანონსაწინააღმდეგო ქმედებები.